Ქვე როგორ ფიქრობთ, რა შეიცვალა დღეს ნაციონალური მოძრაობისთვის, როდესაც სხვა შინაარსის განცხადებები გვესმის ამ პარტიის პრემიერების კანდიდატისგან თუნდაც? იცით რა, ეხა ერთის მხრივ მე მესმის, ის ამ შემთხვევაში ცდილობს თავისი მომხრეების მობილიზაციას, მაგრამ სამწუხარო არის ის, რომ ალბათ იმიტომ, რომ ის პრინციპში დიდი ხანია წასულია ქვეყნიდან და გარკვეულწილად მოწყვეტილია რეალობას, ის ვერაცნობიერებს იმას, რომ არა მარტო ბევრი მხარდამჭერი ყავს სააკაშვილს და მის გუნდს, არამედ გაცილებით მეტი მოწინააღმდეგე მისი ხელისუფლებაში მობრუნებას. ამიტომ ის ცდილობს ჩემის აზრით, რომ გააკეთოს თავისი ამომრჩევლის მობილიზაცია, მაგრამ ამ ეტაპზე მას ნამდვილად გამოზდის საკუთარ პარტიაზე უფრო ზრუნვა, ვიდრე საერთო ოპოზიციურ ერთობაზე და რეალურად ხელისუფლების შეცვლაზე. იმიტომ რომ ქართული ოცნება ან ნაციონალური მოძრაობა, ბიძინა ან მიშა, ეს არის ის პოლარიზაცია, რომელიც ნამდვილად აწყობს ბიძინა ივანიშვილს და მე მინდა იმედი ვიქონიო, რომ ამას ნაციონალური მოძრაობა აუხსნის სააკაშვილს და მოხდება ფოკუსირება და მობილიზაცია არა ერთმანეთის კრიტიკაზე, ვთქვათ, და არა მხოლოდ საკუთარი პარტიის წინ წამოწევაზე, არამედ შევეცდებით, რომ დავანახოთ საზოგადოებას, რომ თუ საზოგადოება გააკეთებს და მე მჯერა, რომ ასე იქნება, სწორ ანალიზ, საზოგადოება აირჩევს მრავალპარტიულ პარლამენტს, საზოგადოება მისცემს ხმას სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებს, მაშინ ჩვენ შევძლებთ, რომ ვიფიქროთ კოალიციაზე, ოღონდ არა იმ კოალიციაზე, რომელზეც სააკაშვილი ლაპარაკობს, არამედ რეალურად მრავალპარტიულ კოალიციაზე, რომელიც ადამიანების ყოველდღიურ პრობლემებს, ეკონომიკას, უმუშევრობას, გაჭირვებას, ლარისკურს მიხედავს და მიაქცევს ყურადღებას და პარტიები ერთმანეთთან ინკლავობას დავანებებთ.